Zaubrundit etershis umrebtan ertat, Tbilisi 2-dan 16 martis chatvit, Gaeros genderuli kvireuli mimdinareobs, dges ძალიან საინტერესო კვლევებზე და იმ პრობლემებზე, რომლებიც ამ თვალსაზრისით საქართველოში არსებობს, ჩვენ ძალიან საინტერესო სტუმრებთან ერთად ვისაუბრებთ, პოლიტიკოსი თინა ხიდაშელი და გაეროს განვითარების პროგრამის გენდერული პროექტის მენეჯერი ქეთი მახარაშვილი. მილა მშვიდობის, დიდი მადლობა, რომ დღეს ჩვენთან ერთად ხართ. პირველ რიგში დავიწყოთ კვირეულით, იმიტომ რომ განვლო უკვე რაღაც ნაწილმა ამ კვირეულის, საინტერესოა რა მოხდა და რა მოხდება ამ კვირეულის ფარგლებში. პირველში დავიწყებ იმითი, რომ გაერო უკვე მერვე წელია საქართველოში გენდერულ კვირეულს აღნიშნავს. და ძირითადად უბრალოდ ღონისძიებების კონცენტრირება ხდება ხოლმე ამ პერიოდში, ზუსტად იმ სამ გაწეულ სამუშაოზე, რასაც მთელი წლის მანძილზე აკეთებს არა მარტო გაერო, არამედ სახელმწიფო და ბევრი სხვა ორგანიზაცია. წლევანდელი გენდერული კვირეული მიეძღვნა კვოტირების თემას პირველ რიგში, თუმცა ჰქონდა რიგი ღონისძიებები. ერთ-ერთი იყო ორ გავხსენით გენდერული კვირეული 2 მარტს, სადაც განხილული იყო გენდერული თანასწორობის სამოქმედო გეგმის ერთი წლის შესრულების ანგარიში. და მინდა ვთქვა, რომ მთავრობამ საკმაოდ კარგად იმუშავა ამ მიმართულებით, იმიტომ რომ თითქმის ყველა დაგეგმილი აღონისძიება დაწყებულია, ზოგი დამთავრებული კიდეც. ქონდა შეხვედრა საკრებულოს წევრ ქალბატონების და გენდერული საბჭოსი, რომელიც პარლამენტშია, და ქუთაისში შედგა ეს შეხვედრა და ძალიან მეორე საინტერესო საკითხი განიხილეს ადგილობრივ დონეზე, რა პრობლემები აქვთ ქალებს განსაკუთრებით. ასევე იყო შეხვედრები სოფლაცხოვრები ქალების, მოხდა ძალადობის შესახებ ფილმის ჩვენება, რომელიც გაეროს ერთ-ერთმა სააგენტომ გადაიღო, და დაგვირგვინება გვინდა გავაკეთოთ 16 მარტს მაღალი დონის შეხვედრა კვოტირების შესახებ, სადაც საქართველოს პრეზიდენტი, გენდერული საბჭო და სხვა ქალბატონების წლად გამოცხადდა, ხო, 2015 წელი. ჩვენ ძალიან კმაყოფილები ვართ, რომ პრეზიდენტმა 2015 წელი ქალთა წლად გამოაცხადა. საინტერესოა, ასევე გაერო აწარებს კვლევებს და საინტერესო სტატისტიკები არის ხოლმე. საინტერესოა ის, რომ რამე თუ შეიცვალა 10 წლის მანძილზე, თქვა სტატისტიკის მიხედვით საქართველოში. იცით რა არის, რომ ჩვენ 2013-ში ჩავატარეთ კვლევა დამოკიდებულებების. და დამოკიდებულებები ყველაზე რთულად იცვლება და ძალიან ნელა. და 5 წლის განმავლობაში იყო დაახლოებით 3-4%-იანი ცვალებადობა, რომელიც ამავე დროს კვლევისთვის შეცდომის აი ეს მარჟა, რომელსაც თვითონ კვლევარებიც უშვებენ. სტერეოტიპები დამოკიდებულებები ძალიან ნელა იცვლება. ეხლა მასალამ გამახსენა ჩვენი ძირითადი ღონისძიება, რომელიც 6 მარტს გავაკეთეთ, იყო სწორედ საჯარო, ერთ-ერთი ყველაზე საჯარო ღონისძიება იყო შენობების განათების განათების პროექტივით გავაკეთეთ. მწვანედ განათდა პრეზიდენტის სასახლე, იმიტომ რომ პრეზიდენტი ის ინსტიტუტია, რომელიც მხარს უჭერს ქალთა უფლებებს და პოლიტიკურ მონაწილეობას, ხოლო პარლამენტის და მთავრობის შენობები განათდა ყვითლად, იმიტომ რომ არც მთავრობას და არც პარლამენტს არ აქვს საბოლოოდ ჩამოყალიბებული პოზიცია. ჯერჯერობით დავა მიდის ძალიან აქტუალური და ძალიან გვინდოდა, რომ ხელი შეგვეწყო და მოუწოდებთ მათ, რომ გამწვანდნენ ასევე და შეიცვალონ ხარდამჭერების რიგში შევიდნენ. ხშირად არ ვიცი, დღეს არსებობს თუ არა კიდევ ეს შეხედულება, რომ იყოფა თქვენ პროფესიები იმის მიხედვით, არის ეს ქალის საქმე თუ მამაკაცის საქმე. ალბათ არსებობს გარკვეულ ნაწილში საზოგადოების სამწუხაროდ, მაგრამ ხშირად გვესმის ნამდვილად და თქვენს კიდევ ერთხელ დააფიქსირეთ ეს პოზიცია, რომ ქალების ნაკლებობაა ზოგადად პოლიტიკაში. ქალბატონი თინა ნათელი მაგალითია იმის, როგორ შეიძლება წარმატებული ქალი იყო პოლიტიკაში, იყო წარმატებული და იყო ამავდროულად ქალი. საინტერესოა თქვენი აზრით, რა შეცვლის ის, რომ ბევრი ქალი იყოს პოლიტიკაში, კონკრეტულად საქართველოში? უფ, პროფესიებს რაც შეეხება, მე და ქეთი იმ პროფესიას წარმოვადგენ, სადაც ეს სტერეოტიპი ყველაზე ადვილად დაინგრა. ალბათ ჩვენ როდესაც ჩვენ ჯგუფელები ვართ და როდესაც ჩავაბარეთ იურიდიულ ფაკულტეტზე 115 სტუდენტიდან ძალიან ცოტა, ხო, არ ვიცი რამდენი ვიყავით, მაგრამ ძალიან ცოტა ვიყავით.
გოგონები და ჩვენ ჯგუფში 50 კაციდან 7 გოგო ვიყავით სულ. ეხლა როგორც მე ვიცი, აბსოლუტურად შეცვლილი არის ეს ბალანსი და გაცილებით უფრო მეტი გოგო თუ არა, ყოველ შემთხვევაში თანაბრად მაინც არის. ისე რომ შესაძლებელია ეს ცვლილება უნდა მოინდომონ გოგონებმა, ჩემი აზრით. ეს პირველი ამოცანა ეს არის, რომ ჩვენ თვითონ უნდა მოვინდომოთ და ჩვენ თვითონ არ უნდა ვიყოთ ამ სტერეოტიპების ხორკლი. ერთის ხრივ გავლენის ქვეშ და მეორე ხრივ და თან მე ეს მსხვერპლის პოზა არ უნდა მოგწონდეს და მსხვერპლის პოზიდან არ უნდა ლაპარაკოს. მე მგონი ესეც დაძლეულია, ესეც უკვე შეცვლილია და გაცილებით უფრო აქტიურები არიან ქალები დღეს ვიდრე მანამდე. პოლიტიკაში რა შეცვლის ჩემი აზრით ყველაზე მთავარ შეცვლის იმას, რის გამოც არ არის. მე ჩემი დამოკიდებულება მაქვს, არ ვიცი რამდენად იზიარებენ, არ იზიარებენ ამას ქალთა მოძრაობაში, მაგრამ მე ვფიქრობ, იმიტომ არ მიდიან, მიდიოდნენ დღემდე ქართულ პოლიტიკაში დიდი რაოდენობით ქალები, რომ ის ამას მე რომ ვამბობ ცოტა ხერხულად ჟღერს, მაგრამ ძალიან, რადგან ძალიან დიდი პასუხისგებლობის მატარებლები არიან და პოლიტიკაში ვერ ითვლიან, ვერ ხვდებიან, რა იქნება 5 წლის მერე, 10 წლის მერე. ძალიან რთულად პროგნოზირებადია ქართული პოლიტიკა. ამიტომ უჭირთ ამ გადაწყვეტილების მიღება, მაშინ როდესაც აქვს წარმატებული კარიერა, აქვს სამსახური, იციან ამ კარიერაში, სადაც დღეს არიან და რასაც გასაკეთებენ, როგორ განვითარდებიან, სად იქნებიან, თქო, ის შემდეგ. ადვილად პროგნოზირებადია და გაცილებით უფრო კი საშუალებას აძლევთ იმისათვის, რომ დაგეგმონ საკუთარი ცხოვრება. მე ამიტომ ეს რაღაცა ქათამი და კვერცხის ამბავია ამ შემთხვევაში. რამდენად უფრო სტაბილური გახდება პროგნოზირებადი გახდება და სამართლიანი პოლიტიკური გარემო ქვეყანაში, მით უფრო მეტად ჩემი აზრით იმრავლებს ქალების რაოდენობას ქართულ პოლიტიკაში. უნდა გამარტივდეს ქართული პოლიტიკა ქალების რაოდენობის მოსამატებლად? გამარტივდეს არა, პროგნოზირებადი უნდა გახდეს და სამართლიანი უნდა იყოს, არ უნდა იყოს განცდა, რომ მოიგებს ის, ვინც ვისაც ბევრი ფული ექნება, ან ვინცაც უფრო მაგარი მუშტი აქვს და ვინც, იმიტომ ჩვენ ახო ძირითადად არჩევნები ჩხუბის ფონზე მიდის ხოლმე როგორც წესი და ან ძალიან დიდი ფული იგებს ხოლმე მაჟორიტარულ არჩევნებს, მაგალითად თუ შევხედავთ ხშირ შემთხვევაში, ასეთ რაღაცეებზე ქალები შეეთათ მიდიან, ან საერთოდ არასოდეს არ მიდიან, არი წესები, რომელიც ჩვენთვის უბრალოდ მიუღებელია და ამ წესებით არ თამაშობთ, განსხვავებით კაცებისგან. ამიტომ მე ვფიქრობ, რომ ეს პროცესიც რაღაცა თავის ლოგიკურ გაგრძელებას იპოვის, თუმცა მე იმ ადამიანებს ვეკუთვნები, ვინც ძალიან დიდი ხნის განმავლობაში მაინც და მაინც დიდი ენთუზიაზმით კოტებთან დაკავშირებით არ ვიყავი, იმიტომ რომ მაინც უფრო ოპტიმისტურად უყურებდი ქვეყანაში მოვლენების განვითარებას. მაგრამ ალბათ ეს საჭიროა, ეს დაუცილებელი. არ ვიცი, დღესაც შემიძლია გითხრათ, რომ ესე საბოლოოდ და გადაწყვეტილად ჩამოყალიბებული არ ვარ, რასაც ჩამოყალიბებული ვარ, ის ვარ, რომ ეს კანონ პროექტი პარლამენტში თუ იქნება, ხმას მივცემ და ხარ დაუჭერ, მაგრამ არა იმიტომ, რომ მაინც და მაინც გქონია, რომ ეს არის ერთადერთი გამოსავალი, თუმცა ეს რომ არაფერს არ გააფუჭებს, ეს ზუსტად ვიცი და ამიტომ და პოზიტიური პროცესს რომ ხელს შეუწყობს, ესეც ვიცი. მაგრამ კიდევ ერთხელ ამბობ, რამდენად არის ის ერთადერთი ყველაზე სწორი გამოსავალი, ამაში არ ვარ დაწვრილებული. ქალბატონია, საინტერესო ასევის ფაქტი, რომ ნუ ყველამ ვიცით, რომ ერთ-ერთი ყველაზე წარმატებული და აქტიური პოლიტიკოსი ხართ, თან ხალი და თქვენ თუ გამხდარხართ დისკრიმინაციის სახის დისკრიმინაციის სხვერპლი, თქვა თუნდაც პარლამენტში? არა, ნამდვილად არა, მე ეს რაღაცა პოზა არ მიჭირავს. ჩემმა ბოლო წლის 20 წლის ცხოვრებამ ეკრანებზე გაირბიდა ისე, რომ ყველას შეუძლია, რომ საკუთარ მეხსიერებაში გადაამოწმოს ის, რასაც ვამბობ. ესეთი რამ არ ყოფილა და ამას ძალიან კონკრეტული მიზეზი აქვს. მე საჯარო ცხოვრებაში პოლიტიკით არ მოსულ ვარ და შესაძლებელია ესეც იყოს ახსნა იმისი, რომ თქვა ჩემს მიმართ ეს განწყობები და დამოკიდებულებები არ ყოფილა, რასაც ხშირად ვხედავ მე ჩვენს პარლამენტში სხვა ქალბატონი პოლიტიკოსების ან პოტენციურად პოლიტიკაში რომ მოდიან იმათ მიმართ. მე რაღაცა პოლიტიკაში რომ მოვიდი უკვე მოცემულობა ვიყავი, იმდენად ყველა მიცნობდა და ჩემი ხმა ყველას ესმოდა და იმდენად ზულ ტელევიზორი ვიყავი, რომ იქ უკვე აღარ ქონდა მნიშვნელობა ქალ ვიყავი კაცო, რაღაცა მათ მაღიარეს როგორც თანასწორი. ეს მე ხშირად მიგვიდა. შეიძლება ვთქვა, რომ ესეც რაღაცნაირი დისკრიმინაციაა, იმიტომ რომ ყოფილი ვითარებები, როდესაც ოთახში ბევრი ადამიანი რომ არის და საუბარი, რომელიც ნუ ხათი ნახო არ ითვლება რაღაც დახოვნით. ეს საუბარია ხოლმე, როცა ქალებზე რაღაცას ცოტა ისე ლაპარაკო, ანუ ხათი ნახო არ.
ხო, ამაში შეიძლება თქვათ დავინახოთ ეს, რომ კი რაღაცას მომენტი აქვს, მაგრამ ძალიან ინდივიდუალიზირებული აქვს და არაფერ კავშირში ეს არ არის იმასთან, რომ მაინც და მაინც ამასაც აცნობიერებენ. პოლიტიკაში, პოლიტიკის გარდა ყველა სფეროში დღეს ბევრი ქალია, ვთქვათ, ისეთ სფეროში წლების წინ წარმოუდგენელი იყო, ვთქვათ, ქალს ამ პოზიციაზე ემუშავა. საინტერესო, ნუ პოლიტიკაში მიმოვიხილეთ გარკვეულწილად, ბუნებრივია, უფრო ცვლად შეიძლება ამ ყველაფრის მიმოხილვა აუცილებელია, მაგრამ სხვა სფეროში რა ხდება, ვთქვათ, მე ესე მგონია, რომ ნებისმიერ პოზიციაზე, ძალიან ბევრზე, მაგალითად ბუღალტერი რო ავიღოთ, ქალი და მამაკაცი როცა ერთი ვაკანსიისთვის იბრძვის, შეიძლება მამაკაცს მიენიჭოს უპირატესობა. ეს ბუღალტერიაში არ დაგეთახმებით, იმიტომ რომ ბუღალტერია ზოგადად ძალიან სკრუპულოზური საქმეა და მაგალითად უფრო ანდობენ ფულის დათვლას და აგარის. ეგ მაგალითად ბუღალტერია სტერეოტიპულად ქალების საქმე უფრო არის. თით და ბევრმა პროფესიამ და ზოგადად ცხოვრებამ სიტუაცია ძალიან შეცვალა. ყოველდღიურობამ გამოიწვია ის, რომ ქალებმა, ვთქვათ, ბოლო წლების განმავლობაში უფრო ადვილად გაიარეს ადაპტაცია გართულებული პირობების მიმართ და შესაბამისად მათ დაიწყეს მუშაობა, მათ დაიწყეს ოჯახის რჩენა, კარიერის მშენებლობა უფრო ადრე დაიწყეს, ვიდრე, ვთქვათ, კაცებმა, რომლებიც ცოტა უფრო გვიან დაეწიან ამ ადაპტირებულ და ახალ გარემოს. და იგივე თქვა საერთაშორისო ორგანიზაციებში უმრავლესობა ქალები არიან, ძალიან დაბალი პროცენტი არის კაცების და ეს ისევე როგორც განათლებაში, რით უფრო ვაკვირდებით ამ ბოლო წლების სტატისტიკას, სკოლის შემდეგ ქალების პროპორცია მატულობს ბაკალავრიატის დონეზე. თუ თითქმის თანაბარია მაგისტრატურის დონეზე, გოგოები 22%-ით მეტნი არიან და 45%-ით მეტი არის დოქტორანტურაში ქალი. იმიტომ რომ ისევ იმ სტერეოტიპთან მივდივართ, რომელიც ქალს აიძულებს, რომ დაიმსახუროს. იგივე ამ პოლიტიკაში კვოტების ერთ-ერთი არგუმენტი ზუსტად ეგ არის, რომ როდესაც ქალი კანდიდატების შერჩევა ხდება, უმეტეს შემთხვევაში პირველი, რაცაც ითხოვენ, არის CV. რა გამოცდილების არის, რა განათლების არის, იმსახურებს თუ არა, რომ იყოს სიაში. თუმცა ამავე კრიტერიუმით იშვიათად უდგებიან კაცებს. და ზუსტად მოთხოვნა ეს არის, რომ თუ მე მთხოვ, მასაც მოთხოვა. აქ ჩვენ არ ვიძახით, რომ მაინდა მაინც არაკვალიფიციური ქალები გვინდა. პირიქით. მოდი რა კაცებსაც მოთხოვე და კვალიფიკაციის მიხედვით და თუ გავითვალისწინებთ იმ განათლების სტატისტიკასაც, ხო, რა დონეზე მიდიან ქალები, რამდენად მეტი პირობებში მეტად არა, უფრო მეტი ქალი აღმოჩნდება. უფრო მეტი ქალი შეიძლება აღმოჩნდეს. ამიტომაც თით პოლიტიკა ყველაზე რთული გასატეხი ფრთხილი ყოფილა. ყველაზე მყარი არის, იმიტომ რომ ვთქვათ, იგივე იმ კომპანიებში, როდესაც კომპანიას მის მენეჯმენტი უყურებს მოგების მხრიდან, მას სჭირდება უკეთესი თანამშრომელი. და არა უფრო მეტი ქალი ან მამაკაცი თუნდაც. და უკეთესი თანამშრომლებში ბალანსი უმჯობესდება, იმიტომ რომ ეს უკვე არა მარტო ინდივიდუალური შესაძლებლობებია, ამ შემთხვევაში მხოლოდ ინდივიდუალური შესაძლებლობები არის გათვალისწინებული. და არანაირი ხელოვნური ბარიერი არ არის, იმიტომ რომ საუკეთესო თანამშრომელი მოყავს და აბარებ უფრო და უფრო რთულ დავალებებს. და შესაბამისად მენეჯმენტში ქალების რაოდენობა მატულობს. და ზუსტად იერარქიულად მატულობს და იზრდებიან, ან დაწინაურება ხდება მათი კერძო ბიზნესებში უფრო ვიდრე პოლიტიკაში. პოლიტიკაში ქალები, მაგალითად იგივე სამინისტროებს რო შეხედოთ, ძალიან იშვიათია დაწინაურება, ძირითადად გარედან შემოყავთ. ანუ აქ უკვე აი შუშის წერი, აი ეს ტერმინი საინტერესოა თქვენი მაყურებლისთვის, ძალიან რო განვარდეთ. აღიარებულია უკვე გენერულ საზოგადოებაში და ზოგადად საზოგადოებაშიც კი არის ის, რომ ხედავ დაწინაურების საშუალებას, მაგრამ აი წერი არის უხილავი, რომელიც ზემოთ ვერ გაძლევს საშუალებას. არ გაძლევს საშუალებას და ვთქვათ, პოლიტიკაში ეს წერი ბევრად უფრო მყარია. და ამიტომაც როდესაც მოიშინჯა ნებაყოფლობითი კვოტა და პარტიებს სახელმწიფო მოთხრა, რომ თუ მეთქალს შემოიყვანთ პოლიტიკაში,
უკეთესად დაგაფინანსებთ. Tu oriatas atzal și eșe, 8% cauze, 8% e nida finanseba, oriatas tot hmeci, adgilobriu, iar ce nebiști, tu și eșe, 8% cauze, 8% e nida finanseba, rats, pe vri parte, ești tu, ești nișunul omanit, anha. Mi-o hedavat amisa, cot idebam arga muicuia calebis srda. Mi-o hedavat amar ce nebze, adgilobriu, iar ce nebze, tot au prosfane de situații ale homei, mi-o hedavat. Sot adgilia, tvitul s-a grebuloșios, da, hoti adgilia, da, sot partia, ertia noria, da, mi-a nicakaus. Pe urma partia, da, acum copila, orieta, tot hmeci, scuota, da, a te ușim, o ahodra sami cale. Ma gram, și rata si ho, e usi švidir, ma nomrebi, da, ma arga moit, ezer, da, švidi cala, ki da, ma da, ma da, tebi s-a odenu bagai, ezer, da. Adgilobrit მართლობაში და ქალების წარმომადგენლობა 0.8%. ეს ნიშნავს, რომ არ გაზრდილა საერთოდ. Და ჩვენ იგივე ჩვენი პროგრამით სოფლებშიც მუშაობთ, საკრებულოს წევრ ქალებთანაც მუშაობთ და ისეთი არა ჩვეულებრივი რესურსია. Ადგილზე ქალების ისეთი აქტიურები მონდომებულები, ცოდნეები, თავიანთი პრობლემის ან პრობლემის გადაჭრის გზების რომ მათი ზუსტად გადაწყვეტილების მიღების დონეზე არ მოხვედრა არის ნამდვილად საწოდაობა. იმიტომ რომ ეს რესურსი ახლა შეიძლება გვიყურებს ჩვენი ეთერითაც და ბევრს ჯერ კიდე ეს ბარიერი და იგივე შუშის წერი აპრკოლებს და თქვენ ეს დაპრკოლება გადალახეთ მაშინ როცა ვთქვათ აკეთებდით ამ არჩევანს. თქვენ არჩევას მისცემთ იმ ადამიანებს, ვისაც შეიძლება მონაცემი აქვს, მაგრამ რაღაც ბარიერის გამო თავს იკავებს. არ აქვს მნიშვნელობა ეს არის ის რომ ვთქვათ არასტაბილურია მდგომარეობა და წინასწარ ვერ გათვლის თუ ნებისმიერი სხვა ბარიერი. რა როგორ უნდა მოახდინონ ამ თავისი ძალების სწორი მიმართულებით მიმართვა და მობილიზება? მე ვიტყოდი, რომ პირველ რიგში დამონდომება. Რა თქმა უნდა, სახელმწიფომაც რაღაცნაირად ხელი უნდა შეუწყოს და ზუსტად აი კოდების სისტემის შემოღება ეს არის, რომ პარტიები ვაიძულოთ რაღაცნაირად რეაქციონ ყურადღება იმ ჩვეულებრივ რესურს რაც არსებობს, იმიტომ რომ ყველა პარტია სწავს ძალიან ძლიერი აქტიური ქალები თავიანთ აქტივში, მაგრამ მათი წინწასვლის პირობები ჩამოყალიბებული არ აქვთ, ამიტომაც ეგებთა პარტიები ვაიძულოთ ეს პირობები შექმნან. Მაგრამ თვითონ პარტიები ხშირად იძახიან, რომ არ უნდა თქალებს პოლიტიკაში და ამაში ჩვენი ბრალი ნამდვილად არის, იმიტომ რომ ჩვენ იშვიათად ვიძახეთ რა გვინდა. Უნდა ვთქვათ, ანუ რა გვინდა. Უფრო ორიენტირებული ვართ რა არის საჭირო, ვიდრე იმაზე ლაპარაკით, რომ რა გვინდა. ქალბატონეთინე, თქვენთანაც იგივე შეკითხვით. ხო, არც ჩემგან რჩევა დაართული მისაცემია, იმიტომ რომ ყოველთვის განსაკუთრებით როდესაც ხელისუფლებაში ხარ, უფრო მოლოდინი იქით კი არის, რომ ჩვენ რაც გავაკეთებთ, რომ ხელი შევუწყოთ ამ პროცესს, ვიდრე ის, რომ ვთქვათ ახლა რა უნდა გააკეთო. ხო, ადამიანს შევუწყოთ, რა თქმა უნდა, რჩევა მთავარი ის არის, რაც ქეთი თქვა, რომ ძალიან ახლად კეთრად ყოველთვის მუდმივად რა უნდათ ამაზე უნდა ელაპარაკონ, როგორ ხედავენ თვითონ მოვლენების განვითარება, შეიძლება იმ კონკრეტულ სოფელში კაცი კანდიდატი მას ჯობდეს, მაგრამ ეს მათი არჩევანი უნდა იყოს და მათაც უნდა მიიღონ გადაწყვეტილება ზუსტად ისევე, როგორ ვთქვათ სხვა თემებში. ოღონ აქ ერთ ძალიან მნიშვნელოვანი მომენტია, მარტო პარტიების დადანაშაულება მორიგი სტერეოტიპის შექმნა იქნება და შედეგს ვერ მოგცემს, იმიტომ რომ როგორც ახლა კომპანიის შემთხვევაში კეთი ამბობდა, რომ კომპანია დაინტერესებულია მოგებით შესაბამისად, აღარ უყურებს იმას ის ქალია კაცია, უყურებს პროფესიონალიზმს იმისათვის, რომ რა შეიძლება იყოს პროდუქტიული ამ ადამიანის ამ თანამშრომლის მუშაობა. ზუსტად ესე უყურებენ პარტიებიც და დღეს არ არის, ნუ ყველა პარტიას მეუბნები ლაპარაკებულებია, მაგრამ უმრავლეს შემთხვევაში არ არის ესეთი ვითარება, ზუსტად პარტიას მოგებით უყურებს და სანამ საზოგადოებაში ეს სტერეოტიპები ძლიერია, რა თქმა უნდა, ამაზე ცითვლის. მე შემიძლია ჩემი მაგალითი გითხრათ, ხა გვარებს დასახელების დასახელების გარეშე ორი ადამიანი, ვისაც მე ქართულ პოლიტიკაში საერთოდ ვაღიარებ, რომ აი მისი აზრი ჩემთვის იმენად მნიშვნელოვანია, რომ შეიძლება დავემორჩილო უბრალოდ გავყვედა კითხვა არ დავსვა, სხვა არ არსებობს არავინ დედამიწაზე. ესეთი სულ ორი კაცი დაიარება. როდესაც მე დავწყვიტე, რომ 2012 წლის არჩევნების წინ
როდესაც არჩევნო ოლქები ნაწილდებოდა და რა თქმა უნდა მაშინ ამოცანა იყო რომ საბრძოლოდ მივდივარ და აბაუმში ვინ მოდიხარ და ვინსად მოდიხარ და იყო გადაწყვეტილება და ამ ბუნებრივი ლოგიკური ესეთი რომ ლიდერები ანუ ადამიანები ვისაც ხალხი იცნობს ცნობადობაზე მუშაობა ვისაც არ ჭირდება მიდიან რთულ ოლქებში და ნუ ჩემ პირველი არჩევანი იყო მარნეული მე ვითხოვდი რომ მარნეულში გამიშვიდოდა ხო თქვათ ამაზე არ გამომყვნენ მაგრამ ну вот сейчас თქვი რომ მე თქვი რომ მეწავალ ისეთ რაიონში სადაც ერთი ოპოზიციას არასოდეს გაუმარჯვია მეორე ქალი კანდიდატი არასოდეს არ ყოფილა ну ამ ორმა ადამიანმაც კი ისე შემომხედა რომ სახეს ეწერათ რომ ეს მგონი გაგიჟდაო და არასოდეს არ დამავიწყდება არჩევნების ღამე რომ დავრეკე штаბში და თქვი რომ მოვიგე მეთქი აი ეს ტელეფონზე მესმოდა ხოლმე თინა არა უშავს რამდენიმე ოლქი წავაგეთ და არ არის პრობლემა იმიტომ რომ ნამდვილად დარწმუნებული იყო რომ შეიძლება იყო რომ მე საგარეჯო მომეგო ბევრი მიზეზის გამო იმის გამო რაც უკვე თქვი იმიტომ რომ ეროვნული უმცირესობა ფაქტიურად ნახევარი ამომრჩევლის ქალი ამომრჩევლათაც კი არ მოდის იქ არათუ არჩეული იყოს და ნუ რაღაცა ეს დაუჯერებელი იყო ეს კარგი მაგალითია იმისთვის რომ ბოლომ ჩვენ შეგვიძლია ესეთი რაღაცების გაკეთება და მე ვფიქრობ ქალებს უფრო მეტად შეუძლიათ ვიდრე კაცებს იმ შემთხვევაში თუ ძალიან მოინდომებენ და დაამტკიცებენ რომ ისა უკეთესო არჩევანია. მაგრამ გაცვლებულ აზრს არ დაემორჩილებიან და დაწუნებულები იყვნენ. მაგრამ უნდა ჩვენ როგორც სახელმწიფომ კიდე უფრო მეტი მსწავლობა უნდა გავაკეთოთ ამისთვის ჩვენ რა თქმა უნდა ბევრი ინსტრუმენტი გვაქვს. ქეთი ამბობდა საჯარო სამსახური ეს არის უპრინციპულესი უმნიშვნელოვანესი იმისათვის რომ აჩვენო საზოგადოებას მოცემულობა დაქციო ისეთი რაღაცეები რაც შეიძლება დღეს стереოტიპების დონეზე პრობლემურად ჩანდეს. ხიმ დღეს ვამბობდი სადღაც ლექცია მქონდა რომ ჩაოლებრივი ამბავი უნდა გახდეს როცა ადამიანები მიდიან პროკურორთან რომ იქ დახტებათ ქალი. კი, განა არ არიან ქალი პროკურორები, რა თქმა უნდა არიან, მაგრამ ეს ჯერ არ არის ჩაოლებრივი ამბავი. Ну ხანდახან შეიძლება ეს ხდებოდეს. პოლიციის უფროსები უნდა დახტეთ ქალი. ეს ყველაზე სწრაფად უწყობს ხელ стереოტიპების დამსხვრევას, როდესაც იქ დახტობათ ადამიანი, რომელიც ერთი გაიგებს მათ პრობლემას პროფესიულად დაელაპარაკება და თან შეიძლება კაბა ეცვეს და ამაში პრობლემა არაფერი არ იქნება, იმიტომ რომ ადამიანი მიდის პრობლემის მოსაგვარებლად და სულ არ უყურებს ის ქალია თუ კაცი და როდესაც რაც შეიძლება ბევრ ადგილზე ხდება ქალი ამ პრობლემის მოსაგვარებლად ეს მე რაღაცა ჩაოლებრივი ამბათ იქცევა აღიქმება და არა რომ მკითხეთ მე ზუსტად ესე ვიქეცი ჩაოლებრივი ამბათ ხო დღეს მე არავინ არ მიყურებს და არ მითulis ესე ქალი ვარ თუ კაცი ესეთ ჩაოლებრივი ამბად უნდა ვაქციოთ თორე ხა რასაც ვამბობდი კოტებზე მე კოტებს კი არ ვერჩი რამეს მაგრამ თუ ეს ესე რაღაც ხელოვნურ პროცესად განყენებულ პროცესად დარჩა რომ აი სიაში ამდენ ქალს ჩავწერთ ჩეკ და მეტი არაფერს აღარ ვაკეთებ არაფერი არ გამოვა აქედან იმიტომ რომ ნუ ხო სტერიოტიპი სხვაც არსებობს ხო რომ ცოლებს ჩატარენ და დებს მე ის მაგარი კაცები და ამით დააბალანსებენ თქვათ ამ გენდერულ კოტებს და რეალური შედეგის მომტანი არ იქნება გარდა იმისა რომ ფორმალურად სიაში იქნება რა თქმა უნდა ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანი არის რომ რაც შეიძლება ბევრ ადგილზე მუდმივად ხდებოდეს რა თქმა უნდა დამსახურების შესაბამისად ქალების მოცემულობად ქცევა დაწინაურება და ადამიანების პრობლემების მომგვარებლებად რაც შეიძლება ბევრ ადგილზე უნდა ჩნდებოდნენ ქალები და მე ყველაფერი ძალიან ბუნებრივი პროცესი გახდა ძალიან დიდი ძალიან მოკლედ ძალიან მოკლედ დავამატებ შეიძლება ჩვენ კვლევა გავაკეთეთ ერთ-ერთი ესეთი კითხვა იყო 2013 წლის კვლევაში რომ ქალი უფროსი წარმოგიდგენიათ თუ არა და გაკეთდა თბილისში, კახეთში, სამეგრელოში. ძირითადად კაცებს უჭირთ ქალი უფროსის უფროსთან მუშაობა. ქალისთვის სულ ერთია, მისი უფროსი კაცია თუ ქალია და რამაც გაგვაუცა იყო რომ კახეთში ძალიან მიღებული იყო რა მოხდა ქალი უფროსი და სამეგრელოში არა. პირიქით. ძალიან ბევრი ვიფიქრეთ და აი ზუსტად თინამ გამახსენა ეს საკითხი რომ როდესაც ნანახი გაქვს შეჩეული ხარ და გაგახსენდა ქალბატონი მედიკო მეზრიშვილი რომელიც ძალიან დიდხანს კახეთის დღევანდელი კრიტერიუმით გუბერნატორი იყო. შეჩეულები იყვნენ. მე თვითონ უცხო არ იყო მე რომ არსებობს ქალი თუ კაცი თუ ადამიანი რომელიც ნანახში გავა მათთან ერთად და ეს არის ჩეულებრივი ამბავი მე რა მომ. ჩეულებრივი და რაც მანერთან ერთად და ეთიკას დაალებს. არაფერი პრობლემა ამაში არ იქნება. და ამიტომაც მიმღებლობა ქალი უფროსის ბევრად უფრო მაღალი იყო კახეთში, ვიდრე სამეგრელოში. ამიტომ მე თინას აბსოლუტურად ვეთანხმები. ჩვეულებრივი ამავე უნდა გახდეს. ქალის ყოფნა ნებისმიერ პოზიციაზე. ძალიან დიდი მადლობა, რომ დღეს ჩვენთან ერთად იყავით და დიდი მადლობა ესეთ საინტერესო საუბრისთვის.